გამარჯობათ ხალხნო, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და დღეს ჩვენ ვიყიდით მიპლს პიცებით. აი ამას. ორი წამით ვიყიდით ჩვენ აი ამას და ჩვენ პიცები გვაქვს 703 და ეს ღირს 425 პიცა. და მოდი რატომაც არა პირდაპირ ვიყიდოთ. და ესეც ჩვენი მიპლით დავაგდეთ. ძალიან არც ისე კაი ბრავლერი, იმიტომ რომ რაღაცებში არ მომწონს ეს ბრავლერი და ურამაგრესი სპრეი მოყვება. აქ რა გვაქვს? აა არაფერი. მოდი ჩვენი მიპლი დავტესტოთ. ახლა დავიყენებ აი ამ მიპლს. აი ჩვენი უმაგრესი მიპლი და გავაძლიეროთ რამდენზე? 7-ზე არა, 5-ზე გავაძლიეროთ. იმიტომ რომ 5-ზე გავაძლიერთ რომ თორე ისე ვერ მოვიგებთ. ისე 5-ზე რო გავაძლიერეთ. და მოდი დავსტარტოთ. და ამ მაგარი მიპლი ბრავლერით. ესეც ავიღოთ უცებ და დავსტარტოთ აქ რა. აგენს ავიღებ უცებ ახლა და დავსტარტოთ მარტო სოლოში. ოკეი, დაიწყო ჩვენი პირველი მეჩი და გადავრჩი რომ კონტროლები ისევ არაა, როგორც Dark Lord Spike რომ ვიყიდეთ და რომ გავტესტეთ. ორი წამი, რომ რაკეტას ისრის რაღაცას. ძმა რა გამანებე თავი. დამატესტინე ბრავლერი. რა ნელა ეტენება ტყვია. ჩემი კაი, ძალიან ნელა ეტენება ტყვია. ძალიან ნუბია. ვა. ვაცილე და მოვკალი. რამ ძალიან რამდენ 2000 რაღაცა დააკლო. ესეც მოვკალით. ო, აბა რა. ოკეი, ახლა ვინმე შემხტება და სუპერს ვესრი. აი, გაჭედი ყოფილა. ახლა სუპერი ვესროლოთ. ვა. ამის ტყვია ძალიან მომწონს. დი სუპერი არ ვიცი რა შუა იმენა. როი დავაგდოთ და მოვკალი. რაღაცნაირი სუპერია, მაგრამ არ ვიცი რანაირი. ოკეი. ძალიან კაი ბრავლერი, მაგრამ ნელა ეტენება ტყვია. რატომ ეტენება ნელა ტყვია, არ ვიცი. ოკეი, სტა. სტა და ლეგენდარია მომიგდო. ჩემი კაი. ო, ახლა ბრავლერი დამიგდე რა. ხო, ბრავლერი დამიგდე. ხო, ბრავლერი. აუ, ვეი, რა სკინია. კაი, მაინც კაია ეს სკინი, მაგრამ ცუდი სკინია ბაჭიისთან გრომის. ჩემი არ მომწონს ეს სკინი. ოკეი, თუ შეგიძლია შემოხვიდეთ ჩვენ კლუბში, ჩვენი კლუბი არის ძალიან მაგარი, მე ვარ მეათე ადგილას და თუ შემოხვალ ჩვენ კლუბში ძალიან გამიხარდება და მოდი დავსტარტოთ ჩვენი მეორე მეჩი. დაიწყო ჩვენი მეორე მეჩი, ეს საბოლოო მეჩი არის და აქ გვაქვს ჩვენ კოლენგრაბს გავატე. კოლენგრაბსი უცებ გავპუტე თავისთვის და ასე უცებ და ასე ძალიან მაგრად გავარტყით კოლენგრაბს და ეს ბრავლერი ძალიან მაგარია. ოღონდ ქულას დავუწერ მე 10-დან ალბათ 7-ს. იმიტომ დავაკალი, რომ ნელა ეტენება ტყვია. სადა ვა ნელა ეტენება ტყვია და ვერ ანუ ცუდი ბრავლერია რა. ვახ! ვა ჩემი კაი. კინაღა მოვკვდი გამანებებ რა. აჰა, მოი. და მაგაზე დავაკელი ორი ქულა რომ ნელა ეტენება ტყვიები. ვა, დავაი, დავაი. ტყვიები. ვა, მაჩემი. უკალი რაღაცა დააკლო, არ ვიცი. ჩემი კაი. ვა ვა და ხო სუპერს რომ ისრის, კედლები უჩინარდება და კედლები რომ უჩინარდება, მაგიდან შეგვიძლია სროლა, რაც ძალიან კარგი არის. ეს ბრაულერი დავწერე 7 ქულა და მაგიტომ გამაკველი ორი ქულა რომ ძალიან ნელა ეტენება ტყვია და სულ ჯამში გამოვა 8 ქულა და ერთი ქულა იმიტომ დავაკელი რომ რაღაცა ნელა არა, მაგრამ ისე ცუდად მიდის რა. აი ესეთი პუნქტია. ახლა მოდი გავხსნათ ჩვენ პატარა ის გვექნება, არც ისე პატარა, მაგრამ პატარა სთული და მოდი გავხსნათ სადროვი საიდანაც დაგრძელეთ. რეგე მითიკი რა ბედი მაქვს, მაგრამ სემის გაჯეტი კაი გაჯეტი ამომიგდო, რაც ძალიან კარგი არის ჩემთვის. და ახლა აქიდანაც არაფერი, იმიტომ ძალიან მიმართლებს ამ ეპიზოდში და მოდი გავხსნათ ჩვენ სტარდროპი მეშვიდე ლეველზე და აქედან ამოგვიგდო ესა და აქედან დაგვეგდო 50 რა ქვია და მოვწყდა 100 ჯემი და სულ მაქვს უკვე უჩქარა ეგრე და სულ მაქვს 211 ჯემი. კიდე სტარდროპი გვაქვს, საიდანაც ისევ 100 კოინი და ეს არაფერი თითქმის. და ჩვენი უმაგრესი ბრაულერი და თუ შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩვენ კლუბში, აი ამ ადგილზე ძალიან გამიხარდებათ თუ შემოხვალთ ჩვენ კლუბზე, აქ თუ შემოხვალთ ძალიან გამიხარდება და ძალიან გამიხარდება რა. და ლაიქეთ ვიდეო. თუ არ გეზარებათ დალაიქეთ ვიდეო და ამასაც თუ ავიყვანთ 15 ლაიქზე, ისევ ძალიან გამიხარდება. და ნახვამდის.